ქვეყანაში კრისტინა აგილერა ჩამოვა. მსოფლიოში ცნობილი ვარსკვლავი 30 ივლისს შეკვეთილში მდებარე საკონცერტო დარბაზის ბლექსი არენას სცენაზე იმღერებს. ლიზა ციციშვილი განარცობს თემას ახლა პირდაპირ ეთერში. ლიზა, როდიდან დაიწყება ბილეთების გაყიდვა? დიახ, როგორც რამდენიმე წუთის წინ გახდა ცნობილი, ბილეთების გაყიდვა დაიწყება ხვალ დილიდან Ticket-G-ზე და ხელმისაწვდომი იქნება ყველასთვის. საწყისი ფასი ბილეთების არის 50 ლარი. პირველი მეგა ვარსკვლავი, რომელიც გახსნის ბლექსი არენას საზეიმოდ, შეკვეთილში იქნება ამერიკელი პოპ ვარსკვლავი კრისტინა აგილერა, რომელიც საქართველოში პირველად ჩამოვა და ზოგადად რეგიონშიც და ჩვენს ქვეყანაშიც გამართავს პირველ ექსკლუზიურ შოους სწორედ ამ დღისთვის. ის 4-5 დღით ადრე ჩამოვა საკუთარ ბენდთან ერთად და მოემზადება ამ საღამოსთვის, გამართავს რეპეტიციებს ამავე დარბაზში და ეს არის დარბაზი, როგორც ცნობილია, რომელიც გუშინ საზეიმოდ გადაეცა საჩუქრად სახელმწიფოს. კრისტინა აგილერას კონცერტი მთლიანად რეგიონში არ ჩატარებულა, აქედან გამომდინარე ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ გარდა იმისა, რომ ქართველი მოსახლეობა იაქტიურებს, ეს კონცერტი ძალიან საინტერესო იქნება მთლიანად რეგიონის მოსახლეობისთვის და ტურისტებისთვის. შოუ კონცერტი იქნება წარმოუდგენლად საინტერესო, ეს იქნება ღონისძიება, რომელზეც ძალიან დიდი ჯგუფი კრისტინა აგილერას ჩათვლით მოემართება საქართველოში. რეგიონში ამ დონის ობიექტი არ არსებობს, საკონცერტო, აქ მარტო სუფთა კონცერტები არ ჩატარდება, აქ შეიძლება ჩატარდეს თეატრალური დადგმები, სპორტული რაღაც ღონისძიებები, თვითონ ქართველი მუსიკოსებიც ამ დონის აპარატურაზე და ამ დონის დარბაზში რო გამოვლენ, დარწმუნებული რომ 10ჯერ უფრო ხარისხიან კონცერტებს მიცემენ და მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია ამ სფეროს განვითარებისთვის მომავალისთვის, მით უმეტეს ეს დარბაზი ისეთ ადგილას არის, რომ მოიცავს მთელ სამეგრელოს, იმერეთს, აჭარას და ეს განავითარებს ზუსტად ამ ადგილის. ბლექსი არენას დარბაზი, რომელიც 9500-მდე მაყურებელს იტევს მთელი სეზონის განმავლობაში 2016 წელს კიდე არაერთი ვარსკვლავის კონცერტს უმასპინძლებს, თუმცა ორგანიზატორებმა მათი ვინაობა ჯერჯერობით საიდუმლოდ დატოვეს და თქვეს, რომ მათი ვინაობა ეტაპობრივად გახდება ცნობილი. პირველი ვარსკვლავი კი, როგორც გითხარით, 30 ივლისს წარდგება ქართველი მსმენელის წინაშე და ის ქრისტინა აგილერა იქნება. მადლობა ლიზა, ლიზა ციციშვილი გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში.